მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ მოხდით ხალხი ნიკა გეიმერი. ახლა სანამ დაიდება Hide and Seek-ის ვიდეო, მოდი ის გადავიღოთ მაგრამ შეიძლება დღეს არ დაიდოს Hide and Seek-ის ვიდეო, მაგრამ არ გეწყვიტოთ მოკლედ. ეს მე ახლა მიყვანეთ 20,000 subscribers. Ო subscribers-ამდე მიკლია 15 subscribers-ი. ანუ სულ 5 subscribers-ი მყავს და ეს ვიდეო აიყვანეთ 4 ან 5 like-ზე. სანამ არა 4-5 like-ზე არ გამოვა შემდეგი დანის ტრიალის ეპიზოდი. ეხა ჩვენ უნდა ვატრიალოთ ეს დანა. მაგრამ ჯერ არ ვიცი რა უნდა დავამოხვარ. ეჰე ბოი. აუ გავას გავაჩერდა თამინაირად. დურე მიდრაგებს ამ ისიტიდაც. მიდრაგებს ისიტ. ხო, всё, მიიღოს რა დაიგე. ამ ისეთან ასოთ უნდა ვატრიალოთ. მე ძა გავასო ესეთი და ატარე საგალობელი მაგრა ის თლის რაღაცებს მანდ ძალიან საკაი ფუტი მენა მაგალზე მენა აი პერფექტო დავა დავიწყოთ. ოა ოა შეიძლება რომ შეიძლება გავეკატრო ვიდეოში, მაგრამ ეს უკვე ნაწილი მაგრამ ფერო მოვაკატრო. ძალიან მჭრელი ამ ისეთი მჭრელი კი არ გავუთხა რომ ეგეთი მჭრელი არა რაღაცა და რომ მინდა გავლესა რაღაც მაგრამ არ მინდა. აბა შენი თამი ვარ და ცირს აი რა თამი ხო მეორე უა მეორე მესამე თუ თამი ვარ და უნდა გავიხედო ფანჯრიდან და დავიყვირო და დავიყვირო ფანჯრიში ვიდეო მე ხო შევწვი. ხო შიტ ბრო. ჩემი თან ხალხი ახლა და შევწვი ჩათვალე. რა პრობლემა აქვს? ერთი სა აა ემი ძერ აი ამ ეს ვაიცადმა ოჯერე ნაგოლი მე პირობას არ მასულებ. აი ჰნა ბამარე დი ბაბა მე ყოფა შემდეგზე ჩატვალე შემდეგზე ხა თვითონი ვარ და კიდევ სამჯერ გავაკეთებ. რა გავაკეთე მოიცმა ფიქრო. რა გავაკეთე. იტოქში. ეს დღესთვის მე ყოფე შემდეგ კომენტარები არანში დაზე არან. გიგოიზე რა კომენტარში დამიწერ თქვენ სახლის პირობებში რა თქმა უნდა გიკითხოს ახალ გავიჭა და რაღაცები ეგეთები არ გინდა ძმო. ერთები არ მინდა. მოდი გარდაწერო და რაღაცები. ჩემი და ხო სახლის პირობებში რა. ხოდა. მე თუ ვიტყა ერთეგა გარდა დათნა გავაკეთოთ მაო. ხოდა. ხო გარკეთები ახსაში. ძაიუნა მინასას. მე მე არ გამაკეთებინო თქოთ. და მაგალითად შეაცები გაკეთება, ეგ არ მინდა ჩვენ. მოდი, მე ხომ შემიძლია რომ შევაკეთო, просто დავიღრიალო. დავიღრიალო. დავიყვირო რა ეს. აიყვირო ეზოში. და კიდევ შემიძლია რა შემოვიო. აი, მე აი, სა შემოვიდე მაცა. ვიდი ნაიდებ მაგალე დაღრიელება შემიძლია ზოში რა. მე რა მოიფიქრებ აზრეს და კიდევ რაები შემიძლია შემიგვიზოში ტოქში გავაგრძელოთ.
ვიდეოს გადაღება ან და ერთხელ შევხედე და გაახსნათ და кайტი პარდა შეთმენეთი აუ ეხლა თომორე ისე უნდა დავიყურო ახლა მესამე თუ სამჯერ თუ ორი დამჭა სპეციალურად თავ აღდი დახლა აჭინა ვიდეოში ვაპირებდი ნუ ჩვენო დავთ აჰ შიგიტოთ აჰ აი ჩემი აი სტიდან აი ორე სედა მერჭოგი. აი, სედა მერჭოა ის, სედა მერჭო. ჩემი, გამი ტერმინატორი არაფერ აფერ გამატრები და არაფერ. ნუ ტერმინატორი არ მეგონს, რო არ. აუ, ერთი მიკლია ძმო. აა, ჩემი ერთი მიკლია. ოუ, ის დავიჭირე. ბიჭო, ბიჭო, ისო ბიჭო, ესე ზუსტად. ой, ძმაო, ოპა, ჯიგარ. პიროვა, პიროვა, ძმაო. ასულებ. თუ ძალიან არ დავიყვირებ თორე, სიერთმილე პატარა ბავშვები ცხოვრობენ ამ ძინავში. ყრინა პატარა ბავშვს გოიცით. ხაბჭობს უსვა, ხაბჭობს საკეთებენ და ვედავთ. რომ აპირობა ოპრე სა მე აა კარგად მეგობრებო გამოიწერე რა